გაჭებული და 2014 წელს 14 წელს გავკეთე. ხა? 13 მისამართი არის გადახდილი, ანუ ესეთი ტიპის არის 3 მისამართი. საინტერესო ის არის, რომ თითქოს ანუ ყველა სხვა დანარჩენი მოძველებული გადახურვებია, ერთადერთი გადახურვა არის ახალი გადახურვა, ანუ თვითონ შემსრულებელი არის მოსული. გარდა ამისა მერიას გააჩნი ახალი სამსახური, რომელიც წეს დაფუძნდა, ეს არის ტექნიკური ზედამხედველობის სამსახური, რომელიც უშუალოდ კოორდინაციას გაუწევს გავსი ტიპის სიტუაციებს და არაფერი, ჩვეულებრივად გაკეთებულია, ვალდებულება მათია, მაგრამ სამსახური ჩაერთვება, კეთილსინებებენ და თავის დაზიანებულს და გაფუჭებულს თვითონვე გამოასწორებენ და გარდა ამისა, აი თხოვ ეხლა სამსახურს, რომ დამატებით სხვა მისამართებიც ნახოს რა სიტუაციებია, თუ ანალოგიური სიტუაციებიც არის, ჯობია პრევენცია გაკეთდეს თავიდანვე და მსგავსი სიტუაციები აღარ უნდა მოხდეს. ნუ შენიშვნა მიეცემოთ შესაბამისი სამსახურს, ვინც ეს ტენდერი გააკეთა.